რესპუბლიკური პარტიის ინფორმაციით ცენტრალური საარჩევნო კომისია გეგმავს მიკერძოებულად წილისყრის გარეშე რიგ პოლიტიკურ პარტიებს საარჩევნო ნომრები მიანიჭოს. პარტიაში ამბობენ, რომ ამ ტიპის გადაწყვეტილებით ცენტრალური საარჩევნო კომისია საარჩევნო სუბიექტებს არათანაბარ მდგომარეობაში აყენებს. თაკო მერაბიშვილია თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. Დიახ, ქეთი, რესპუბლიკურ პარტიაში სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ბრიფინგი, როგორც თამარ ხიდაშელი აცხადებს, ცენტრალური საარჩევნო კომისია დღეს აპირებს, რომ რიგ პოლიტიკურ სუბიექტებს მიანიჭოს ნომრები წილისყრის გარეშე. ესენი არის მაგალითად პატრიოტთა ალიანსი და ახალი მემარჯვენეები, რომლებიც თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობდნენ. როგორც თამარ ხიდაშელი აცხადებს, ეს კანონდარღვევაა და საარჩევნო სუბიექტებს ჩააყენებს არათანაბარ პირობებში. თამარ ხიდაშელის განცხადებით, კანონის თანახმად, ცესკომ პოლიტიკური პარტიებისათვის 2-დან 8 სექტემბრამდე უნდა ემსჯელა. ცენტრალური საარჩევნო კომისია დღეს 24 აგვისტოს გეგმავს ხდომის ჩატარებას და რიგი პოლიტიკური სუბიექტებისთვის საარჩევნო ნომრის, რიგითი არჩევნებში მონაწილეობის რიგითი ნომრის წილისყრის გარეშე მიენიჭებას. საქართველოს საარჩევნო კოდექსი მოსახლეობისთვის რო განმარტოთ, იმპერატიულად ადგენს არჩევნებში მონაწილე სუბიექტებისათვის რიგითი ნომრის მიენიჭების წესს. კერძოდ, რიგითი ნომერი განისაზღვრება წილისყრით. ამ წესიდან არსებობს ერთადერთი გამონაკლისი, რომლის გაფართოება არ შეიძლება. კერძოდ, ამ გამონაკლისის მიხედვით რიგითი ნომრის წილისყრის გარეშე წილისყრამდე არჩევის უფლება აქვს იმ სამ პოლიტიკურ საარჩევნო სუბიექტს, რომელმაც წინა საპარლამენტო არჩევნებში პროპორციული სისტემით ჩატარებულ არჩევნებში ყველაზე უფრო მეტი ხმა მიიღო. ცესკომ გადაწყვიტა თვითონ, აი ესე დაჟდა და გადაწყვიტა კანონის მოთხოვნის საწინააღმდეგოდ, რომ რომელიღაც პარტიებს უნდა მისცეს საარჩევნო ნომერი და სხვა პარტიებს წილისყრაში უნდა მიაღოს მონაწილეობა, მიაღებინოს მონაწილეობა. Ну, არ ვიცი, ეს არ არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ეს არის კანონის პირდაპირი დარღვევა. რესპუბლიკური პარტიის განცხადება ცენტრალურ საარჩევნო კომისია ჯერ არ გამოხმაურებია. როგორც ცნობილია, ცესკოში 4 საათზეა დანიშნული სხდომა. თამარ ხიდაშელი აცხადებს, რომ ცესკოს სხდომაზე ის მივადა დაესწრება ასევე რესპუბლიკური პარტიის სხვა წევრებიც და მისივე განცხადებით. იმ შემთხვევაში, თუ ცესკომ დადგენილება მაინც მიიღო, რესპუბლიკური პარტია ამ დადგენილებას გაასაჩივრებს. მადლობა, თაკო მერაბიშვილს.